რუსთაველის გამზირზე საავტომობილო მოძრაობა გადაკეტილია. აღნიშნული გადაწყვეტილება შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტმა მიიღო. გზა გადაკეტილია როგორც ცოცხალი ძალის მეშვეობით, ასევე ის ჩახერგილია ავტობუსებით, რათა ანტისაოკუპაციო აქციის მონაწილეებსა და ლგბტ პრაიდის მოწინააღმდეგეებს შორის ინციდენტები არ მოხდეს. პერიმეტრზე მთლიანად მობილიზებული არიან სამართალდამცველები, რომლებიც აკონტროლებენ როგორც პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიას, ასევე მასთან დამაკავშირებელ ქუჩებს. ანტისაოკუპაციო აქციის წარმომადგენლები პუშკინის სკვერში არიან შეკრებილები, თბილისი პრაიდის საწინააღმდეგო აქციის მონაწილეები კი პარლამენტის შენობასთან. ამ აქციების წარმომადგენლებს შორის დღის განმავლობაში რამდენიმე დაპირისპირებაც იყო.